სააკაშვილმა კომენტარი გააკეთა ზურაბ ჟვანიას საქმეზეც. პრეზიდენტი ყოფილი პრემიერის გარდაცვალებას უბედურ შემთხვევას უწოდებს. სააკაშვილი ამბობს, რომ ოჯახის მოსაზრებების შესახებ არაფერი იცის. მისვე განცხადებით, ჟვანიას გარდაცვალების ფაქტი ამერიკის ფედერალურმა ბიურომაც შეისწავლა და დასკვნაც დადო, რომელიც გარკვეული მიზეზების გამო არ გამოქვეყნდა. მე არ ვიცი ვინ რას ლაპარაკობს. ზურაბ ჟვანია იყო ჩემი ახლო მეგობარი და ყველამ ძალიან კარგად იცის იქ რა მოხდა. იყო უბედური შემთხვევა, ყველამ ძალიან კარგად იყო კიდე კაი ფედერალური კიდე კარგი რა ცუდი იყო რაც მოხდა, მაგრამ ფედერალური გამოძიების ბიუროს დეტალური დასკვნა. ოჯახი ამ დასკვნას იცნობს. ჩვენ ამ დასკვნა არ გამოვაქვეყნებთ გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ საქმე ეხება ადამიანის ბევრ ძალიან ღრმა და ისეთ დეტალს. და ნამდვილად ჩემთვის ზურაბის სახელი იყო წმინდა და წმინდა, თუ ვინმესთვის ეს არ არის ხელშეუხებელი მათ შორის ვინმე ოჯახის წევრის, ეს მათი სინძისე იყოს. ვინ რას ლაპარაკობს? ზურაბ ჟვანია იყო ჩემი ახლო მეგობარი და ყველამ ძალიან კარგად იცის იქ რა მოხდა. იყო უბედური შემთხვევა, ყველამ ძალიან კარგად იყო კიდე კაი ფედერალური კიდე კარგი რა ცუდი იყო რაც მოხდა, მაგრამ ფედერალური გამოძიების ბიუროს დეტალური დასკვნა. ოჯახი ამ დასკვნას იცნობს. ჩვენ ამ დასკვნა არ გამოვაქვეყნებთ გასაგები მიზეზების გამო, იმიტომ რომ საქმე ეხება ადამიანის ბევრ ძალიან ღრმა და ისეთ დეტალს. და ნამდვილად ჩემთვის ზურაბის სახელი იყო წმინდა და წმინდა, თუ ვინმესთვის ეს არ არის ხელშეუხებელი მათ შორის ვინმე ოჯახის წევრის, ეს მათი სინძისე იყოს.